მოგესალმებით, ვიწყებთ საინფორმაციო გამოშვებას გურიის ახალ ამბებს, მე გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. Დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე გურიაში იმყოფებოდა. Მინისტრმა კამპანიის ერთი თვე სამინისტროსთან ერთად ფარგლებში ლანჩხუთში სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული ოჯახი მოინახულა, რომელსაც სამინისტრომ სახლი შეუძინა. Დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე გურიაში იმყოფებოდა. Მინისტრმა კამპანიის ერთი თვე სამინისტროსთან ერთად ფარგლებში ლანჩხუთში სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული ოჯახი მოინახულა, რომელსაც უწყება სახლი შეუძინა. Წილოსანების ოჯახი ამდრომდე ლანჩხუთში სოფელ აცანაში ცხოვრობდა, სადაც მეწყრული მოვლენების გამო მათი სახლი საცხოვრებლად საფრთხის შემცველი გახდა. Მას შემდეგ, რაც ოჯახმა ქალაქ ლანჩხუთში სხვა სახლი მოიძია, სამინისტრო მისი შეძენა დააფინანსა. ტიკარაძემ ასევე მოინახულა ოზურგეთსა და ჩოხატაურში მცხოვრები ეკომიგრანტების ოჯახები. Დღეს წარმოგიდგენთ, ჩვენს კამპანიას გაატარე ერთი თვე სამინისტროსთან ერთად და ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ დღეს გვაქვს პრეზენტაცია ეკომიგრანტების განსახლების პროგრამაში. ეს გულისხმობს იმას, რომ დღეის მდგომარეობით ჩვენ მოვახდინეთ 176 ოჯახის განსახლება, შემდეგში წლის ბოლომდე გეგმავთ კიდევ დამატებით 180 ოჯახის განსახლებას და ასევე ჩვენ გვაქვს ისეთი ფართები და სახლები, სადაც ეკომიგრანტებს ესაჭიროებათ დაკანონება და 140 ოჯახისთვის ჩვენ კიდევ დამატებით ვფიქრობთ, რომ დავაკანონოთ ბინები და სახლები, რომლებშიც ისინი დღესდღეობით ცხოვრობენ, ასევე ჩვენ გავაცანით ეკომიგრანტებს ის შესაძლებლობები, რომლებიც მათ დამატებით გააჩნიათ დღესდღეობით და ეს არის მათი დასაქმების ხელშეწყობის პროგრამები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამაა. ჩვენ ვიცით, რომ გურიის რეგიონი არის ერთ-ერთი ყველაზე დაზარალებული რეგიონი ამ კუთხის მიმართულებით და სამინისტრო გააგრძელებს აქტიურ მუშაობას იმის ფარგლებში, რომ ყველა ოჯახს, რომელსაც დღეს უდგას რისკი ან საომალო შეიძლება დაედგა და დაუდგეს ეს რისკი, მოვახდინოთ ამ ოჯახების განსახლება უსაფრთხო გარემოში. გურიის რეგიონი თავის რელიეფიდან გამომდინარე ერთ-ერთი რთული რეგიონია მეწყრულ საზღვრიდან ზონის თვალსაზრისით. ჩვენ შეხვედრები გვაქვს სისტემატურად კომისიის წევრებთან, მიმდინარეობს გეოლოგიური დასკვნების მომზადება და ოპერატიულად გადაგზავნა იმ საჭირო დოკუმენტაციის სამინისტროში, რათა ოპერატიულად მოხდეს ამ ეკომიგრანტებისათვის შესაბამისი თანხის გამოყოფა და სახლის შეძენა. დღეს ვიმყოფებით ერთ-ერთ ასეთ ოჯახში, სადაც მოხდა კონკრეტული პიროვნებისთვის ბინის შეძენა. დღეს მიმდინარეობს 60-მდე ოჯახის შესწავლა, მისი მდგომარეობის და დასკვნების მომზადება იმისათვის, რომ გაჩელება მალე იქნეს დაკმაყოფილებული ეს ადამიანები. Ну ფაქტიურად აღარ იცხოვრება და სახლში მეწყერიანი ზონაა ჩვენი სოფელი აცანა. ბერს დაეხმარი ის 80%-ს ესეთი პრობლემა აქვს და ну აღარ იცხოვრება და სახლში დაგვეხმარენ და აქ შევიძინოთ, შევაძინოთ. დღეს ოზურგეთში მოსწავლე ახალგაზრდობის პარკისა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მიმართ საზოგადოებაში არსებული ნეგატიური განწყობების წინააღმდეგ მიმართული კამპანიის დაინახე ყველაფერი რეგიონული პრეზენტაცია გამართა. ჯამბაზები, ანიმატორები, გასართობი და საინფორმაციო ხასიათის ვიქტორინები, სხვადასხვა ცნობიერების ასამაღლებელი სახალისო აქტიობა. დღეს ანტისტიგმა საკომუნიკაციო კამპანია დაინახე ყველაფერი რეგიონული პრეზენტაცია ოზურგეთში გამართა. ღონისძიებაში ჩართულ დიდსა თუ პატარა სტუმარს შესაძლებლობა ჰქონდა გაცნობოდნენ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მიმართ არსებულ მითებსა და საპირისპირო რეალობას. მონაწილეობა მიეღოთ მხიარულ აქტიობებში, რომლებიც კამპანიის კეთილი ნების ელჩისა და ადგილობრივი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მონაწილეობით გამართა. გამართა ინოვაციური ინსტალაცია თამაში ვიქტორინა, ბლიც ორთაბრძოლები და მხიარული მარში. ასევე მოიხატა ფერადი სტენსილი, რომელიც ოზურგეთში კამპანიის სამახსოვრო დარჩება. ძალიან მომეწონა ეს დღესასწაული და ჩემი აზრით ასეთ დღესასწაულები და ღონისძიებები უფრო მრავლად უნდა ჩატარდეს, რათა მომავალმა თაობამ უკეთესად გაუგოს თავის სტოლ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს. ძალიან ლამაზი დღე არის დღეს და ნამდვილად მოხალი რული ვარ, რომ ასეთი კარგი ღონისძიება არის და ბავშვები გაერთენ ამ პანდემიის დროზე. ძალიანაც კარგი არის, რომ გამოიჩინეს ინიციატივა და დაგვიძახეს და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები ძალიან ჩაიკეტა სახლში და ძალიან კარგია, რომ რეაბილიტაცია მოხდა დღევანდელ დღეზე და ესეთი ფერადი გარემო ყოველთვის ყოფილიყო და
რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ამ ორგანიზაციას და მინდა რომ კიდე ბევრი დღეები იყოს ასეთი ლამაზი და შვენიერი ამბავშვებისთვის. ძალიან კარგია პირველ რიგში რომ ესეთი ღონისძიებები ტარდება, როგორც ხედავთ, ბავშვები არიან აღფრთოვანებული, აღფრთოვანებულები ძალიან სიამოვნებ ისასაც აკეთებენ ახლა და ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, ისინი რომ ბედნიერები არიან. და რაც თავია ესეთი არაჩვეულებრივი კედელი შექმნეს. მე როგორც ორგანიზაციის დამფუძნებელი მაქვს სურვილი და კიდევაც ვაკეთებ იმას, რომ მოსახლეობაც უკვე ჩაერთო ჩვენთან. აი ლანჩხუთის მოსახლეობა თითქმის ყველა ჩართულია ჩვენთან, რომ აი შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვებს დავეხმაროთ ყველანაირად. თითქმის ყველა ოჯახში მივდივართ, თუ კი იმას აი საკვები ჭირდება, აი მედიკამენტი, გადაადგილება, აი აქტიურად ვარ ჩართული და მე ეს ჩემმა შვილმა, ჩემი შვილის გამო ვარ მე აქ და ჩემ მომცა მის ენერგია, რა ვიცი, მაქვს მისის რომ სურვილის რომ ყველა დედას მოუწოდებ რომ ფარხმალი არ დაყაროთ. ეს არის სოციალური კამპანია დაინახე ყველაფერი, რომელიც UNICEF-ის გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ ხორციელდება უკვე რამდენიმე წელია. დღეს უბრალოდ ვარ ოზურგეთში და გავხსენით ეს კამპანია, რაიონული რეგიონული პრეზენტაცია, ასე ვთქვათ, და ბევრი სხვადასხვა აქტივობა გვაქვს ბავშვებისთვის, ცოტა გასართობი, ცოტა სასარგებლოც, რომ მათ მიიღონ მეტი ინფორმაცია, რა არის საერთოდ შეზღუდული შესაძლებლობა. რაღაცა ბევრი მითი არსებობს ამ თემის ირგვლივ და რაღაცა გვინდა რომ ხელი შევუწყოთ, რომ დაიმსხვრეს ეს მითები, შეიცვალოს და მოკიდებულებები და უფრო მეტი ვისაუბროთ ამ თემაზე და ვისწავლოთ ურთიერთობა, ვიცოდეთ ამ თემაზე მეტი. სამყარო უამრავი ფერით არის და ჩვენ უნდა შევძლოთ ამ ფერების დანახვა და თანაცხოვრება და ბედნიერება და სიამოვნების მიღება ამისგან. ბავშვებში რომ ტარდება ეს კამპანია, მიმაჩნია ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბავშვებს ჯერ არ აქვთ ჩამოყალიბებული რაღაცნაირი стереოტიპები და ამიტომ სწორი ინფორმაციის მათთვის, ანუ ჩვენ არაფერი დასამსხვრევი არ აგვაქვს, არაფერი დასამტრევი არ აგვაქვს. ჩვენ უბრალოდ მათთან გვაქვს დიალოგი ამ თემებზე და თამაშ-თამაშით მინდა გითხრათ, რომ არასწორი პასუხი თითქმის არ იყო. თუ ეს ტერმინოლოგია არის რთული, ტერმინოლოგიის ნიშნულობას როცა იგებენ, აუცილებლად სწორ პასუხებს სცემენ. ამიტომ მე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ჩვენ ვინტეგრირდეთ იმათ სამყაროში და არაპირიქით. კამპანია გაეროს ბავშვთა ფონდის ინიციატივით, ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერითა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისა და მათი მშობლების აქტიური მონაწილეობით მიმდინარეობდა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებზე და მათ უფლებებზე დღეს სამარშრუტო მინი ავტობუსების მგზავრებსაც მიაწოდეს მრავალმხრივი ინფორმაცია. აღნიშნული აქტიობა კამპანიის დაინახე ყველაფერი ფარგლებში გაიმართა. სოციალური კამპანიის დაინახე ყველაფერი ფარგლებში დღეს ოზურგეთიდან ბრენდირებული სამარშრუტო მინი ავტობუსების პირველი მგზავრებიც გააცილეს, რომლებმაც მრავალფეროვანი საინფორმაციო მასალების გავრცელებით საკუთარი წვლილი შეიტანეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების შესახებ ცნობიერების ამაღლებაში. ჩვენ რაც შეგვიძლია მძღოლეს პროპაგანდას გავწევთ, რომ მეტი ყურადღება მიექცეს და გაფასება და პატივისცემა ასეთ ბავშვებს. რაც შეგვიძლია დავეხმაროთ ამ ხალხს, გავავრცელოთ ინფორმაცია. ეს არის ერთ-ერთი ჩემი აზრით საკმაოდ კრეატიული საშუალება, რომ ინფორმაცია გავრცელდეთ შეზღუდული შესაძლებლობების შესახებ. ეს ამ ავტობუსში, როგორ ხედავთ, არის შალიფები სხვადასხვა ფერის და ამ შალიფების ჯიბეში არის ერთგვარი ბუკლეტები ან თუ რაღაც ბარათები დავარქვათ, სადაც ის მითებია და ამ მითების დამსხვრევის საპირისპირო ფაქტებია, ასე ვთქვათ, ასახული, რაც ძალიან გავრცელებულია ჩვენ საზოგადოებაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებსა და პირებთან მიმართებაში. მე მგონი ავტობუსი ესეთი საშუალებაა სატრანსპორტო, საკომუნიკაციო, არამხოლოდ მგზავრობენ მგზავრები, არამედ სოციალიზაციას ახდენენ ამ სივრცეში, ესაუბრებიან და კარგი თემაა, რომ ამაზე დისკუსია დაიწყოს ან საუბარი თუნდაც მგზავრობის დროს, ესეთი რუტინული აქტივობის დროს, როგორიც მგზავრობაა ავტობუსით. და იმედი გვაქვს, რომ ბევრი მგზავრი წაიკითხავს ამ ბუკლეტებს, რაც ამ ჯიბებშია და ისაუბრებს და მეტი ინფორმაციას მიიღებს. სოციალური კამპანიის დაინახე ყველაფერი ეგიდით, დღეს ოზურგეთში არაერთი ღონისძიება გაიმართა. პარტნიორობა ჩართულობითი პოლიტიკის შესაქმნელად. გაცნობითი შეხვედრა კაფე 8+1-ში გაიმართა.
პროექტის საკომუნიკაციო კამპანიის ფარგლებში გაცნობითი შეხვედრის მიზანი, რომელიც კაფე რვას პლუს ერთში გაიმართა, ადგილობრივ დონეზე სამოქალაქო საზოგადოების, ადგილობრივი ხელისუფლებისა და სხვა დაინტერესებულ მხარეებს შორის თანამშრომლობის გაღრმავება და გადაწყვეტილების მიღების პროცესში მოქალაქე და ჩართულობის პოპულარიზაცია იყო. შეხვედრაში მონაწილე თითოეულმა მომხსენებელმა ისაუბრა სამოქალაქო აქტივიზმზე და მის მნიშვნელობაზე, იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშე დგას დღეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, ასევე დასახელდა ის პროგრამები თუ პროექტები, რომლის საშუალებითაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები უკვე ინტეგრირდებიან საზოგადოებაში. შეხვედრაში მონაწილეობა მიიღეს სამოქალაქო საზოგადოებისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა სამივე მუნიციპალიტეტიდან. ESB საქართველო ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებს პროექტს სამოქალაქო ჩართულობის ხელშესაწყობად. პროექტის ფარგლებში ჩვენ ვახორციელებთ კამპანიას, რათა მოსახლეობაში ავამაღლოთ ცნობიერების დონე ჩართულობის მნიშვნელობაზე. Სწორედ ამ კამპანიის ფარგლებში დღეს ოზურგეთში შედგა შეხვედრა, სადაც მონაწილეობას ღებულობდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები. ჩვენ სხვადასხვა სექტორის პრიზმიდან ვისაუბრეთ სამოქალაქო ჩართულობაზე, ვისაუბრეთ იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია თითოეულ გადაწყვეტილებაში იყოს წილი სამოქალაქო სექტორისაც, რათა თითოეული გადაწყვეტილება იყოს უფრო მრავალმხრივი, უფრო თანამონაწილეობითი, რაც გვაძლევს უფრო მეტ გარანტიებს იმისა, რომ ამა თუ იმ მუნიციპალიტეტში ცხოვრება იქნება უფრო მეტად მოქალაქეზე ორიენტირებული და შედეგიანი. მონაწილეობის უფლება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უფლება, რომელიც გვაქვს ჩვენ ადამიანებს. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ გამოვიყენებთ ამ უფლებას. ჩემი ორგანიზაცია დაარსების დღიდან პრინციპში ამას ემსახურება, რომ ახალგაზრდებს დასრულებს, მათ შორის მიაწოდოს ინფორმაცია მონაწილეობის გზებზე და საშუალებებზე, ფორმებზე მათ შორის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი არაფორმალური განათლების ცენტრი, გარდა იმისა, რომ სასწავლო პროგრამები მუშავდება ჩვენთან, ერთ-ერთი მთავარი ხაზი და აქცენტი გახლავთ ადვოკატირება, რომ ბავშვებმა ისწავლონ გარემოში არსებული პრობლემების იდენტიფიცირება და მერე ისწავლონ ყველა ის გზა და საშუალება, თუ როგორ მივიდნენ სასურველ შედეგამდე. ამიტომ ყოველთვის ვამბობ და ეხაც გავიმეორებ, რომ სამოქალაქო აქტიურობა არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ მოქალაქეებმა თუ არ შევამჩნიეთ ის პრობლემები, რომელიც გვაწუხებს, თუ არ დავაყენეთ შესაბამისი უწყებების წინაშე, სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩვენს ქვეყანაში, ვთქვათ, სახელმწიფო ინსტიტუტები არ არის ისე გამართულად, არ ფუნქციონირებს, რომ ამის გარეშე გამოდიოდეს. თუმცა ალბათ ყველა დროში ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ძალიან მნიშვნელოვანი უნარი, რომელიც ყველა ადამიანს უნდა ჰქონდეს. პროექტი პარტნიორობა ჩართულობითი პოლიტიკის შესაქმნელად დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. ჩვენს ეთერში ახლა სტუდია ვაშინგტონის დროა, რომელიც რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსისა და ამერიკის ხმის ერთობლივი პროექტია. მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონია, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. მე საბა გუჯაბიძე ვარ. სტამბოლში აია სოფია იხსნება რაბედიელის უნიკალურ ფრესკებს. სოფლიოში COVID-19-ის წინააღმდეგ 100-მდე პოტენციური ვაქცინა არსებობს. მრა პოლიტიკა აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროპულ ქვეყნებსა და საქართველოს. ამ და სხვა თემებზე ვსაუბრობთ დღევანდელ გამოშვებაში. აია სოფია 24 ივლისს გაიხსნება, ინფორმაციას ამის შესახებ ოფიციალური ანკარა ავრცელებს. ქრისტიანული ტაძრის მეჩეთად გამოცხადების შემდეგ იყო ვარაუდი, რომ ლოცულებისთვის აია სოფია 15 ივლისს გაიხსნებოდა, თუმცა ეს ვერ მოხერხდა. დღეს არსებული მონაცემებით აია სოფიაში შესაძლოა ისტორიული ფრესკები ხის კონსტრუქციებით ან ელექტრონული ფარდებით დაიფაროს. ახალი კორონავირუსის ვაქცინის შექმნის მიმართულებით რამდენიმე სიახლეა. ბოლო დღეების განმავლობაში ცნობილი გახდა, რომ ადამიანებზე კანდიდატი ვაქცინების გამოცდა წარმატებით მიმდინარეობს კიდევ ორ კომპანიაში. ესენია ბრიტანეთში ბიოფარმაცევტული კომპანიის ასტარენსკას და ოქსფორდის უნივერსიტეტის მიერ ერთობლივად შემუშავებული ვაქცინა და კანადაში კომპანია მედიკარგოს მიერ თამბაქოს ჯიშის მცენარის ფოთლებისგან შექმნილი ვაქცინა. ეს მხოლოდ ორი ვაქცინაა სულ ცოტა 23 კანდიდატ ვაქცინას შორის, რომლებიც დღეს კლინიკური გამოცდის მოწინავე სტადიაზეა და ადამიანებზე იწდება. ვაქცინის შექმნაზე მუშაობა
მოძრაობა გაცილებით სწრაფად ხდება და ეს ახალი ტექნოლოგიების დამსახურება, განაცხადა ამერიკის წამყვანმა ინფექციონისტმა ექიმმა ენტონი ფაუჩიმ. ფაუჩი ამბობს, რომ მოდერნას ვაქცინის გარდა კიდევ სამი კანდიდატი ვაქცინაა კლინიკურ კვლევებში დაწინაურებული, რომლებშიც ამერიკის მთავრობის ინტერესია ჩადებული. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მეთაურის ამირან გამყრელიძის განცხადებით, კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის საქართველოში შეტანაზე მოლაპარაკებები ორ კომპანიასთან მიმდინარეობს. მას მიაჩნია, რომ პერსპექტიულია ბრიტანეთის ოქსფორდის ჯგუფის მიერ შექმნილი ვაქცინა. COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინა, რომელიც ჩინეთიდან ბრაზილიაში ჩაიტანეს, ადამიანებზე გამოიცდება. ინფორმაციას ამის შესახებ საინფორმაციო სააგენტოები ავრცელებენ. გავრცელებული ინფორმაციით ვაქცინას მოხალისეებს გაუკეთებენ. სან-პაულოში აცხადებენ, რომ პროცესში 12 კვლევითი ცენტრი ჩაერთვება და 90 დღის განმავლობაში 9000 ტესტს გამოიყენებენ. იმ შემთხვევაში, თუ ვაქცინა გაამართლებს ბრაზილიაში მის მილიონობით დოზას, 2021 წლის დასაწყისისთვის გამოუშვებენ და ქვეყანაში მისი გამოყენება უფასოდ იქნება შესაძლებელი. ევროკავშირის ლიდერები რამდენიმე დღიანი მოლაპარაკებების შემდეგ 2.1 ტრილიონი დოლარის ოდენობის ბიუჯეტზე შეთანხმდნენ, რაშიც დახმარების პაკეტი შედის. შეთანხმების თანახმად ბიუჯეტიდან 857 მილიარდი ამერიკული დოლარი კორონავირუსის პანდემიის შედეგად გამოწვეული ეკონომიკური ზიანის შესამსუბუქებლად იქნება გამოყენებული. ეს თანხა სესხებისა და გრანტების სახით გაიცემა პანდემიის შედეგად ყველაზე მძიმედ დაზარალებულ ქვეყნებზე. ამერიკის პრეზიდენტის დონალდ ტრამპის თქმით, ქვეყანაში ვირუსით ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდასთან ერთად თეთრი სახლი კორონავირუსთან დაკავშირებულ ყოველდღიურ ბრიფინგებს აღადგენს. პრეზიდენტის გადაწყვეტილების მიზეზად ზოგიერთი ანალიტიკოსი მისი რეიტინგების კლებას მიიჩნევს, რის შედეგად მრჩევლებმა მას საზოგადოებასთან მეტი პირდაპირი კომუნიკაციის აღდგენა ურჩიეს. იმის თაობაზე, თუ როგორ უმკლავდება ხელისუფლება კორონავირუსის პანდემიას. ამ დროისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში 3 მილიონზე მეტი ადამიანია ინფიცირებული, 150 000-მდე კი გარდაცვლილი. ნიუ-იორკი COVID-19-ის პანდემიის პირობებში ეტაპობრივ გახსნას განაგრძობს და ცნობილი ხდება, რომ ამერიკის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო ნიუ-იორკის თავისუფლების ქანდაკება ვიზიტორების მიღებას იწყებს. სოციალური დისტანცირების სრული დაცვით იქნება იმიგრაციის მუზეუმი და ელისის კუნძული. თუმცა, როგორც თავისუფლების ქანდაკება, ასევე იმიგრაციის მუზეუმი სრული დატვირთვით მუშაობას ვერ განაახლებს და ვიზიტორებს მხოლოდ ეტაპობრივად მიიღებს. მარტში მუშაობის შეჩერება მოგვიწია, სრული დატვირთვით მუშაობას ვერ აღვადგენთ და მთვალიერებელს ეტაპობრივად გადავიყვანთ კუნძულზე. თუმცა თავისუფლების ქანდაკების შიგნით შესვლას და გვირგვინზე ასვლას ვერავინ შეძლებს. პრივილეგირებულად უგრძნობ თავს, რადგან მე პირველ ნაკადში მოხვდი, ვინც პანდემიის შემდეგ თავისუფლების ქანდაკებასთან გადმოვიდა. ძალიან შთამბეჭდავია მიხარია, რომ დღეს აქ ვარ. კორონავირუსის პანდემიის გამო 4 თვის დაგვიანებით ბეისბოლის უმაღლესი ლიგა რეგულარულ სეზონს იწყებს. სეზონი ხუთშაბათს დაიწყება და ამერიკის შეერთებული შტატების სტადიონებზე სულ 60 თამაშია დაგეგმილი. მიუხედავად იმისა, რომ სეზონის დაწყებას კომაქტა დიდი რაოდენობა ელოდება, უმაღლესი ლიგის განახლების გამო მაინც არსებობს შეშფოთება. რამდენად უსაფრთხო იქნება ის მაშინ, როცა ამერიკის შეერთებული შტატების ზოგიერთ შტატში კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევები კვლავ დრამატულად მატულობს. გასულ კვირაში ერთულ მოსახლეზე კორონავირუსით ინფიცირების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ფლორიდაში, არიზონაში, ჯორჯიაში, ტეხასსა და კალიფორნიაში გამოვლინდა. ეს შტატები კი ბეისბოლის უმაღლესი ლიგის 30 გუნდიდან 11-ის მასპინძელია. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. მე საბა გუჯაბიძე ვარ. ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ყოველ სამუშაო დღეს ჩვენს ვებგვერდზე www.amerikiskhma.com. შემოგვერთით ასევე ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. დროებით. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე ახალი ამბები თხვალ საღამომდე გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის.